ტურიზმის მიმართულებით ქვემო ქართლს აქვს მართლა ძალიან დიდი პოტენციალი ყველა სახის ტურიზმის განვითარებისათვის, რაც მთლიანად დღესდღეობით ათვისებული და გამოყენებული რა თქმა უნდა არ არის. ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ფორუმი ქვეყნის წამყვანი ტუროპერატორების მონაწილეობით, ეს გაიმართება ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით, სადაც გვინდა წარმოვადგინოთ სრულყოფილი პრეზენტაცია მხარის ტურისტული პოტენციალისა და მისი პერსპექტივების თაობაზე. დღეს დღევანდელ თათბირზე არის 7 მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი, რომლებმაც წარმოადგინეს პრეზენტაციები მათ მუნიციპალიტეტში არსებულ ტურისტულ და სხვა კულტურულ ღირსშესანიშნაობათა თაობაზე. ამას შემდეგ ჩვენ შევაჯამებთ, ერთ პრეზენტაციას გავაკეთებთ და შესაბამისად შევეცდებით, რომ ჩვენი მხარის ეს ღირსშესანიშნაობები და ეს პოტენციალი იყოს ხელმისაწვდომი არამარტო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისათვის, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ ტურიზმს მაქსიმალურად შეუწყოს ხელი, იცით, რომ იზრდება კაპიტალდაბანდებები ტურიზმის მიმართულებით და მინდა ისიც ვთქვა, რომ ტურიზმის განვითარების მხრივ ძლავრი, წამახალისებელი ბიძგი იქნება ის საკანონმდებლო ინიციატივები, რომლებიც საქართველოს მთავრობამ წარმოადგინა მცირე ბიზნესის დაბეგვრაში მნიშვნელოვანი შეღავათების გაწევის კუთხით. ვინაიდან ეს საოჯახო სასტუმროების მეპატრონეები, კვების მცირე ობიექტების მეპატრონეები და ბევრი ვინც ამ საქმეშია ჩაბმული, არიან მცირე მეწარმეები და ეს მართლაც ძალიან დიდი და მასშტაბური უნიკალური შეღავათები ხელს შეუწყობს როგორც მათი წარმოების განვითარებას, ასევე ქვეყანაში ტურიზმის განვითარებასა და აღორძინებას.